მოგესალმებით. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის მორიგი ანგარიში გამოაქვეყნა. ანგარიში მოცემულია მაკროეკონომიკური გარემოს ანალიზი და ჩვენი საპროგნოზო სცენარები. ამასთან დეტალურადაა გაანალიზებული მონეტარული პოლიტიკის მიმდინარე გადაწყვეტილების საფუძვლები. მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი უცვლელად, ანუ 8%-ის დონეზე შეგვენარჩუნებინა. ეროვნული ბანკის როლია საპროცენტო განაკვეთის მეშვეობით ეკონომიკის ერთობლივ მოთხოვნასა და ინფლაციურ მოლოდინებზე ზემოქმედება ისე მოახდინოს, რომ საშუალოვადიან პერიოდში ინფლაცია მიზნობრივ 3%-იან მაჩვენებელთან ახლოს იყოს. შესაბამისად, ეროვნული ბანკი მიმდინარე გლობალური გაურკვევლობის პირობებში გადაწყვეტილების მიღებისას არსებით ყურადღებას აქცევს რისკების ანალიზს, რომელთა რეალიზებაც შესაძლოა ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებლიდან გადახრა განაპირობოს. ინფლაცია მიზნობრივი 3%-იანი მაჩვენებლის გარშემო ნარჩუნდება, რასაც კვლავ ხელს უწყობს გრძელვადიანი ინფლაციური მოლოდინების სტაბილურობა. მიმდინარე წელს ინფლაციის დინამიკას ერთი მხრივ საერთაშორისო სურსათის ფასების ზარდი ტენდენცია განაპირობებს, ხოლო მეორე მხრივ საერთაშორისო ნავთობის ფასების კლებას დიზინფლაციური ეფექტი აქვს. საქართველოში ფასების სტაბილურობის პირობებში კვლავ ძლიერია ეკონომიკური აქტივობა. აღნიშნულს დიდწილად ეკონომიკის სტრუქტურული ცვლილებები განაპირობებს, რაც მთლიანში და პროდუქტის ზრდაში პროდუქტიული სექტორების კვლავ მაღალი წვლილით დასტურდება. ამ ფაქტორმა ძლიერი მოთხოვნიდან მომდინარე ინფლაციური წნეხი გარკვეულწილად გაანეიტრალა, თუმცა ერთობლივი მოთხოვნა კვლავ საყურადღებო ფაქტორად რჩება. სებმა განახლებული ცენტრალური სცენარით რეალური მშპ-ს ზრდა 2025 წელს 5-დან 6.7%-მდე გაზარდა. გლობალურად გაზრდილი გაურკვევლობის, ადგილობრივი ტენდენციებისა და ფინანსურ ბაზრებზე არსებული მოლოდინების გათვალისწინებით, ცენტრალური პროგნოზით 2025 წელს ინფლაცია საშუალოდ 3.8% იქნება და საშუალოვადიან პერიოდში 3%-ის გარშემო დასტაბილურდება. თუმცა, გლობალურად არსებული მაღალი გაურკვევლობის პირობებში ინფლაციური რისკები როგორც ზრდის, ასევე კლების მიმართულებით გამოიკვეთა. აღნიშნული რისკების ანალიზს გადაწყვეტილების მიღებისას მნიშვნელოვანი როლი აქვს. თუ ინფლაციური რისკების სიმწვავე შემსუბუქდება და დავინახავთ, რომ ინფლაცია სტაბილურად მიზნობრივი მაჩვენებლის ირგვლივ ნარჩუნდება, ჩვენ გავაგრძელებთ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემცირებას. ხოლო თუ კი ინფლაციური რისკები გამოიკვეთა, შესაძლოა მონეტარული პოლიტიკის უფრო მეტად გამკაცრება გახდეს საჭირო. ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ გამოვიყენებთ ჩვენ ხელთ არსებულ ყველა ინსტრუმენტს ფასების სტაბილურობის შესანარჩუნებლად, რაც იმას ნიშნავს, რომ ფასების საერთო დონის ზრდა საშუალოვადიან პერიოდში 3%-თან ახლოს იქნება.